Kutaisi kalakoba oriotas teksmetis seimi otmais muhnaris treparkši kulinaris festivalit gagrdzelda. Imeretis tormetma municipalitetma sagangebot mozqopili ezoebši imeruli samzareulo tsarmoadgina da qvela stumars imeruli stumartmoqareobit umasvizdebodnen. Sakhalkho dghesasauli kvirilobas tsals kvireuli daghinishdeba romlis parglebšits Kutaisi svadasva kulturuli da sportuli ghonistsiebebi imarteba. Ეს არა მხოლოდ ქუთაისლების ზეიმი, ეს მთელი ქალაქის ზეიმია, ისევე როგორც ქუთაისლების ზეიმია, როდესაც ჭიათურა ზეიმობს, თბილისი ზეიმობს და მთლიან საქართველოს ზეიმობს. ჩვენ წელს გადავწყვიტეთ კვირეული მიგვეძღვნა, იმიტომ რომ წყინვალე შვიდეულს დაემთხვა და ძალიან სიმბოლური იყო. ამიტომაც დღეს უკვე მესამე დღეა ამ კვირეულის, ორმა დღემ ძალიან კარგად ჩაიარა, პირველი დღე იყო მიცვალებულთა მოხსენების დღე ზოგადად ქრისტიანულ რელიგიაში და ამიტომ ჩვენც საპატიო ქუთაისლები, რომლებიც გარდაცვლილი არიან და ბევრი ამუკეთებიათ ქალაქისთვის, პატივი მივაგეთ მათ საფლავებს. უშინიყო ძალიან მასშტაბური ღონისძიებები, ალა კონცერტებით, კლასიკური მუსიკის კონცერტით, ელისობელფაძის კონცერტით, სადაც ჭიათურა მონაწილეობდა, ბევრი სტუმარი ჰყავდა და ზოგადად დიდი მადლობა მინდა მე ჭიათურას გადაუხადო გამგებელს, ყველა იმ ადამიანს, ვინც იზიარებს ჩვენთან ერთად ამ სიხარულს. ქუთაისობა არის ტრადიცია, ყოველ წელს კეთდება ესეთ ღონისძიება და თანდათან ვითარდება და თანდათან უფრო და უფრო კარგი ღონისძიებები. აი წელს მაგალითად წინა წელთან შედარებით უფრო გაუნჯობესებული იყო და ძალიან მოგვეწონა, განსაცდელებიც არის და განსაკუთრებით არის კუთხური, ნაჩვენები იყო ტრადიციები, როგორ ამზადებენ სხვადასხვა სახის საკვებს, პროდუქტებს და სხვადასხვა რაღაცები. აი მაგალითად აქ არის ხელოვნების ნიმუშები და ძალიან საინტერესო იყო. არა მარტო იმერეთს, მთელ საქართველოს ულოცავ ამ დღესასწაულს, ეს არის ჩვენი ერის მოწოცხლებელი წყარო, რომელიც ყველა კუთხეებიდან არიან ჩამოსული ჩვენ ყოველ როგორც ცოხოსანთა საზოგადოების წევრი საქართველოსი, ჩვენი საპატრიარქოსი, ყოველთვის მოვდივართ ასეთ დღესასწაულებზე. ჭიათურის ეზოში სტუმრებს ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა და იმერელმა ბებომ ჩეულის სტუმართმოყვარეობით უმასპინძლეს. სტუმრებისთვის ჭიათურის კულტურის ცენტრის შემოქმედებითმა ჯგუფებმა ქართული ეროვნული ცეკვები შეასრულეს. ჭიათურა ქუთაის ქალაქობაში მეექვსედ მონაწილეობს. ეს დღესასწაული უკვე 100 წელიწად ითვლიდა და გასულ წელს იყო თითქმის ერთი საუკუნე უკვე დასრულდა და დღეიდან უკვე ათვლა დაიწყო მეორე საუკუნის. მე ტრადიციულად ჭიათურას წარმოვადგენ ხარეთმცოდნეობის მუზეუმს, ვღებულობ სტუმრებს როგორც იმერელი კალბატონი და იმერელი ბებო. წარმოვადგინეთ ქართული ხალხური ფოლკლორი, იმერული ტრადიცია, სტუმარ მასპინძლობის წესი. როგორ ხვდებით იმერლები სტუმარს? ჩვენი ტრადიციული სუფრა, იმერული ტაბლა, ხალხური სიმღერები და ცეკვები. ეს დღესასწაული ძალიან მრავალფეროვანია, უამრავ სტუმარს ველოდებით ხოლმე ამ დღესასწაულზე. მინდა მეულოცო მართლაც გევანდელი, ესეთი ლამაზი დღე ყველა მუნიციპალიტეტს სრულიად იმერეთს მინდა მეულოცო. სახალხო დღესასწაულებს განსაკუთრებული მნიშვნელობა მიტომ აქვს და დამოკიდებულება ეს ადამიანების მიმართ და ურთიერთსიყვარული და პატივისცემა სწორედ აქ არის ის ადგილი, სადაც უფრო მეტად მოეფერებით ერთმანეთს, სადაც უფრო მეტ პატივისცემს. რა თქმა უნდა, ეს აუცილებელი არის ყოველთვის. გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა ამას როგორც პირად, ასევე საზოგადოებრივ საქმიანობაში და მინდა უსურო წარმატებები მთელ იმერეს და მეულოცავ სრულიად საქართველოს. ერთად ალოცოს და გააძლიეროს. აღდგომის კვირაში ვართ და უფალი შეეწიოს ჩვენ ქვეყანას და ჩვენ ხალხს. კვირილობა ანუ ქუთაის ქალაქობა ტრადიციულად ორმაის აღინიშნება, თუმცა წელს ღონისძიებას კვირეული სახე აქვს. სახალხო დღესასწაულს საკუთარი კუთხით იყო წარმოდგენილი საჩხერის მუნიციპალიტეტი. საგანგებოდ მოწყობილ სცენაზე მთელი დღის განმავლობაში მუნიციპალიტეტების ფოლკლორული ანსამბლები ერთმანეთს ენაცვლებოდნენ და სტუმართა საზეიმო განწყობაზე სხვადასხვა ნომრებით ზრუნავდნენ. აქვე იყო ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, გაიმართა სპორტული შეჯიბრებები, რომელშიც მონაწილეობას იმერეთის მუნიციპალიტეტების სპორტსმენები იღებდნენ. ჭიდაობაში გამარჯვება საჩხერელმა გიორგი გოგოლაძემ მოიპოვა. ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ რა ვიცი, ძალიან კარგი შეჯიბრი იყო და გავიმარჯვე და კონკურენტებიც საკმაოდ ძლიერი იყო, ძლიერები იყვნენ და ქუთაისიდან იყო, სამტრედიიდან იყო თუ არ ვცდები და რა ვიცი, აბა ძალიან საკმაოდ ძლიერი კონკურენტები იყვნენ და გავიმარჯვე და რა თქმა უნდა ძალიან გახარებული ვარ. თან მეჩუმეტეს ვასახელე ჩემი საჩხერე. ყველა ქუთაისეს მინდა მიულოცო და ყველა ქართველს მიულოცო, რომ ეს ტრადიცია არსებობს იმერეთის
გულში. ზემო იმერეთიდან საჩხერის მუნიციპალიტეტიდან უერთებით ამ ღონისძიებას დღეს წარმოდგენილი ქონდა როგორც ხალხური სიმღერები, ქართული ხალხური ცეკვები და ქართული ტრადიციული სუფრა და კიდევ ერთხელ მინდა ზემო იმერეთის უშვენიერესი კუთხიდან საჩხერიდან მიულოცო თელქუთათურებს ლევანდელიდი. დღეს ჩვენ ერთად ზეიმობთ გვირილობის დღესასწაულს. ტყიბული წარმოჩინებულია თავისი მიღწევებით, თავისი საქმიანობის სფეროებით. აქ გვაქვს კუთხე, რომელიც ეძღვნება ტყიბულის ჩაის წარმოებას, რომელიც განთქმული იყო თავისი ეკოლოგიური სისუფთავით და საგემოვნებო თვისებებით. ასევე გვაქვს წარმოდგენილი ხატრული სკოლის, სამხატვრო სკოლის ბავშთა გამოფენა. ქუთაის ქალაქობა მუხნარის ტყეპარკში შეკრებილ დიმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა გივი ჭიჭინაძემ, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ნოდარ ჯავახიშვილმა, გუბერნატორის პირველმა მოადგილემ პაატა ნადირაძემ, ვიცე-გუბერნატორმა იოსებ ხახალეიშვილმა და ქუთაისის მერმა შოტა მურღულიამ მიულოცეს. მნიშვნელოვანი დღეა, დღესასწაულია ქუთაისში. თითქმის ყველა მუნიციპალიტეტს თავისი ტრადიციები აქვს წარმოდგენილი და დღეს აქ ვიყოფობთ ჭიათურის, ესე ვთქვათ, ეზოში, სადაც მათ წარმოდგენილი აქვს თავისი ტრადიციები, ცეკვა იქნება ალბათ აქ ყოველ და სიმღერაც წარმოდგენილი. მინდა მივესალმო სრულად იმერეთს, მინდა მიულოცო ეს დღესასწაული, გვირილობის დღესასწაული და ვისურვებდი, რომ იმერეთი იყოს ერთ-ერთი წარმატებული რეგიონი მთელ საქართველოს. რამდენიმე დღე მივდინარე დაოს მოგესალმებათ, ქუთაისობა, გვირილობა. დღევანდელი დღეს იყო ერთ-ერთი გვირგვინი ამ დღესასწაულის იმდან რამდენადაც იმერეთის ყველა მუნიციპალიტეტი მონაწილეობდა, ყველა წარმოაჩინა თავისი თავი სამზარეულოს პირველ რიგში თავისი ღვინოებით, თვითშემოქმედებით და ხელსაქმეებით, რაც ხელეწეფებათ მათ და ძალიან ლამაზი და ძალიან შვენიერი დღე გამოგვივიდა. ნებისმიერი შეხვედრა, სადაც ბევრი ქართველია, ბედნიერი ან კმაყოფილი მაინც, ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია. რაც მეტი ესეთი დღე იქნება, ვფიქრობ, მეტი სიყვარული ექნება ქართველებს, რომელიც ისტორიულად მოგდგავდა და ბოლო პერიოდში ცოტა შეგვისუსტა. თუმცა ჭიათურულებს ეს არ ეხებათ. იქამდე ჯერ ვერ აღწია და მგონია, რომ იქ სიყვარული ძალიან მაღალ დონეზეა. იმიტომ მიულოცო მთელ საქართველოს, მთელ იმერეთს, გამორჩეულად ამ შემთხვევაში ჭიათურას, გვირილობის დღესასწაული და მინდა, რომ სულ გაზაფხული იყოს ჩვენს გულებში, ჩვენს თვალებში და აი ამ ურთიერთობის ფონზე მემსახურო ჩვენ სამშობლოს. გვირილობა 2016-ის დაასკვნითი ღონისძიება 7 მაისს გაიმართება, რომელიც განსაკუთრებით სანახაობრივი ექსტრემალური სპორტის მოყვარულთათვის იქნება. ერთი დღით პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია გადაიკეტება და ავტორალისა და დრიფტის მოყვარულებს დაეთმობათ.